მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ მივიღე გამოწვევა ჩემი მეგობარი თეკუნასგან ფანკეიქების გაკეთებაში. დღეს შევეცდები გავაკეთო იაპონური ფანკეიქი და მინდა ასევე გამოვიწიო ჩემი ყველა კულინარი მეგობარი. ესე იგი, მოსამზადებლად დაგჭირდება 2 კვერცხის გული, 3 კვერცხის ცილა, დაგჭირდება ზეთი დაახლოებით 10 გრამი, დაგჭირდება ასევე რძე 20 გრამი, ფქვილი დაახლოებით 30 გრამი, შაქარიც 30 გრამი, ვანილი და ჩავამატებ ცოტაოდნე ლიმონის წვენს. დავიწყოთ გაკეთება. პირველ რიგში 2 კვერცხის გულს უშვებით რძეს. დავამატოთ ცოტაოდნე ზეთი. და მოვუყოთ. შემდეგი ეტაპი არის კვერცხის ცილა უნდა მოვიყვანოთ ცალკე. უნდა მივიღოთ დაახლოებით ესეთი ქაფისებური მასა და შემდეგ ეტაპობრივად ჩავყაროთ შაქარი. და ისე მოვიყვანოთ. გადავდივართ დასკვნით ეტაპზე. ნელ-ნელა შევურიოთ ჩვენი კვერცხის ცილა და შაქარი ჩვენს კვერცხის გულს. ნელ-ნელა გავუშვით. დავუშვათ ცოტა ზეთი. ახლა მივიღოთ ნელ-ნელა და ვუყურებთ გამოსვლას. დაახლოებით 3 წუთი გავაჩეროთ. ოთხი წუთი გავიდა, ნახოთ როგორი გამოვიდა, ამოვატრიალოთ და შემდეგ კიდე დაახლოებით 4 წუთი მეორე მხრიდან ვცადოთ. როგორც ხედავთ, შვენიერი გამოდის. ჩვენი ფანკეიქები უკვე გამზადებული არის, თაფლი და ფიჭი გავაფორმე და ძალიან მადლი სამგზელად გამოიყურება და ერთი სული მაქვს როდის მორჩება გადაღება რომ მთლიანად შევჭამო.